საღამოშვიდობის ეთერშია მთავარი 9-ზე პაატა იაკობაშვილთან და დიკო ჯოჯოასთან ერთად. მთავარი არხის გუნდი წარმოგიდგენთ. ხმაური და დაპირისპირება თბილისის საკრებულოსთან დეპუტატზე ჯგუფურად თავდასხმის მეოთხე დღეს პოლიცია გამოკითხვაზე მხოლოდ ხაბეიშვილს იბარებს. მთავარში 9-ზე მოგიყვებით, რატომ არ ცნობს პროკურატურა დაზარალებულად ლევან ხაბეიშვილს. უმრავლესობის თავდასხმის მსხვერპლი ლევან ხაბეიშვილი ინციდენტის მიზეზებს განმარტავს, რას უკავშირებს და ვის ადანაშაულებს შურისძიებაში ოპოზიციონერი დეპუტატი. დეტალები რამდენიმე წუთში მთავარში. იზორიების ოჯახის ახალი კორუფციული სკანდალი, პარლამენტის ქართული ოცნების ახალი წევრისა და ცხოროწყუს პოლიციის ყოფილი უფროსის ოჯახის მიმართ ისევ მძიმე ბრალდებები ისმის. რამდენიმე წუთში მოგიყვებით იმ გარიგების შესახებ, რომელიც იზორიების ოჯახსა და ცხოროწყუს მერიას შორის უკვე 3 წელია გრძელდება. პოლიტიკური ოპონენტების დევნის ახალი მეთოდი. ზუსტად 9 საათზე მთავარში მოგიყვებით. ვინდა როგორ მოიპარა ირაკლი ოქრუაშვილის სარჩელი, რომელიც სტრასბურგში აუცილებლად 25 იანვრამდე უნდა ჩასულიყო. სტრატეგიულ პარტნიორთან დაწყებულ ერთიან წერილების ომს ქართული ოცნება ოფიციალური ვიზიტებით პასუხობს. შეერთებულ შტატებში ივანიშვილის ხელისუფლება არჩილ თალეკვაძეს აგზავნის, რომ პარტნიორთან ურთიერთობები გაარკვიოს. როგორია ოცნების რეაქცია შეერთებული შტატებიდან წამოსულ კრიტიკაზე, ამ თემით გიერთდებით რამდენიმე წუთში. ნაცემი დეპუტატი დაზარალებული სტატუსის გარეშე და დაპირისპირების სერია საკრებულოს შენობასთან დღეს თვითმმართველობის ორგანოს ყველა შესასვლელი ძალოვანებმა ჩაკეტეს, შენობის შიგნით კი ხალხს გადაადგილების საშუალებას არ აძლევდნენ. ხმაურიანი აქცია საკრებულოს წინ დილიდან დაიწყო თავდამსხმელი დეპუტატების დასჯის მოთხოვნით. ოცნების პოლიტიკურმა ოპონენტებმა და სამოქალაქო აქტივისტებმა შენობასთან სანაგვე ურნა მიიტანეს მოძალადე დეპუტატების ფოტოებით. რამდენიმე საათი თვითმმართველობის ორგანოს ყველა შესასვლელი არაერთი ინციდენტის ეპიცენტრი გახდა. საკრებულოში მომხდარი სასტიკი თავდასხმიდან 4 დღის შემდეგ ლევან ხაბეიშვილი ისევ დაზარალებული სტატუსის გარეშეა. ფორმალურად დაწყებულ გამოძიებაზე გომელაურის უწყება რეზონანსულ საქმესთან დაკავშირებით დუმს და არაკეთებს განმარტებას, დაიბარა თუ არა მოძალადე დეპუტატები გამოკითხვაზე. ჩვენი ჟურნალისტი ვასილ დაბრუნდაშვილი მუშაობდა თემას და ის მთავარ ეთერს უერთდება. ვასილ, რას ამბობს გამოძიება, რატომ არ აქვს დაზარალებული სტატუსი ლევან ხაბეიშვილს? შეიძლება ითქვას, რომ ამ საქმესთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრო არაფერს არ ამბობს, ცნობილია მხოლოდ ის, რომ მომხდარზე გამოძიება მიმდინარეობს სისხლის სამართლის კოდექსის 126 მუხლით, მიუხედავად იმისა, რომ ქართული ოცნების დეპუტატები ხაბეიშვილს ჯგუფურად გაუსწორდნენ არაერთი კამერის წინ, ამის მიუხედავად ხაბეიშვილი ამ საქმეში დაზარალებულად ცნობილი არ არის. საკრებულოს ნაცემი დეპუტატი დღეს პოლიციის განყოფილებაში კიდევ ერთხელ დაიბარეს. საპროტესტო აქცია კი დღეს ხმაურის ფონზე მიმდინარეობდა საკრებულოს მიმდებარე ტერიტორიაზე და აქციის მონაწილეებმა სამოქალაქო აქტივისტებმა მიიტანეს ნაგვის ურნად, სადაც ქართული ოცნების იმ დეპუტატების ფოტოები გააკრეს, რომლებმაც ლევან ხაბეიშვილზე იძალადეს. სამოქალაქო აქტივისტებმა ნაგვის ურნა დღეს ქართული ოცნების იმ დეპუტატებს მიუტანეს, ვინც ლევან ხაბეიშვილს ფიზიკურად გაუსწორდა. მოძალადე დეპუტატების ფოტოები ნაგვის ურნაში მას შემდეგ გააკრეს, რაც დეპუტატები დაიმალნენ და აქციის მონაწილეებთან შესახვედრად არ გამოვიდნენ. იქითი ქართული წევრები არ არიან დამნაშავეები, აი ესენი არიან, ვინც მათ ამ ძალადობისკენ მოუწოდებენ. ხმაურიანი აქცია დედაქალაქის საკრებულოსთან დილიდან დაიწყო. შენობაში არ შეუშვეს ოპოზიციის წევრები, რომლებზეც საშვი იყო დაშვებული. პოლიციამ საკრებულოს სამივე შესასვლელი ჩახერგა და შიგნით იმ ადამიანების გადაადგილებასაც ზღუდავდა, ვინც ჰოლოკოსტის 75 წლის თავისადმი მიზღვნილ ღონისძიებაზე სტუმრის სტატუსით იყო მიწვეული. მესამე შესასვლელთან მოვდივართ, იმიტომ რომ ყველა შესასვლელში გვეუბნებიან, რომ სხვა შესასვლელიდან შეგვიშვებენ და რეალურად ციხე-სიმაგრეთ აქვს გადაქცეული ბიძინა ივანიშვილის საკრებულო, ისევე როგორც ყველა სახელმწიფო დაწესებულება. ემალება საკუთარ ხალხს, ემალება ქართულ ხალხს, იმიტომ რომ იცის, რომ მისი დასასრული, პოლიტიკური დასასრული არის გარდაუვალი. ყველაფერი შეიძლება ქართული ოცნების წევრებისთვის და არაფერი არ შეიძლება საქართველოს დანარჩენი მოქალაქეებისათვის, ხო? ჩვენ ვნახეთ, რომ ლევან ხაბეიშვილი უკვე მეორედ დაიბარეს დღეს დაკითხვაზე და ის დეპუტატები, რომლებიც მის თავდასხმაში მონაწილეობდნენ, ჯერ გამოკითხულებიც კი არ არიან. ოპოზიციის ლიდერებს ერთი მთავარი კითხვა ჰქონდათ, რატომ არ არიან დასჯილი დეპუტატები, რომლებიც ხაბეიშვილს თავს დაესხნენ. აქციის მონაწილეები შერჩევით სამართალსა და ანდრე ოხანაშვილის შესახებ საუბრობდნენ, როდესაც უმრავლესობის დეპუტატის სიტყვიერი შეურაცხყოფისთვის ოპოზიციის მხარდამჭერი ვახტანგ რობაქიძე 1 საათში დააკავეს და ციხეში გაუშვეს.
ეს იყო დაგეგმილი მიზანმიმართული პროვოკაცია პოლიტიკოსის წინააღმდეგ, რომ ის სახალხოდ დაესაჯათ იმ აქტივობებისთვის, რასაც ლევან ხაბეიშვილი ამ პერიოდის განმავლობაში აკეთებს. ამარა ერთი ვიდეო მტკიცებულების მიუხედავად, სადაც ნათლად ჩანს, რომ ხაბეიშვილს საკრებულოს ხდომაზე დეპუტატთა ნაწილი ჯგუფურად ესხმის თავს, ამ დრომდე გამოძიებას დაკავებული არავინ ჰყავს. დაკითხვაზე კი აქტიურად მხოლოდ ლევან ხაბეიშვილს იბარებენ. დღეს ვიდეო მასალის გასაცნობად პოლიციის შენობაში ხაბეიშვილი კიდევ ერთხელ მიიყვანეს. შენობიდან გამოსულმა კი არ გამორიცხა, რომ შესაძლოა ამ ინციდენტში სამართალდამცველებმა დამნაშავედ ისცნონ. ჩემი წინასწარმეტყველება დაიმახსოვრა საზოგადოებამ. მიუხედავად იმისა, რომ საჯარო სივრცეში ასე ტურებივით დამესიენ, სვავებივით და ფიზიკურად გამისტორდნენ, საბოლოო ჯამში ხაბეიშვილი გამოვაკიდა დამნაშავე. გვაყურებინებდნენ ტელეიმედის მიერ გადაღებულ სიუჟეტს. მათ შორის ჟურნალისტის კომენტარებს და მათ შორის იმ ვიდეო მასალას, რომელშიც ძალიან თვალნათლივი სასახული, როგორ ჯგუფურად ძალადობით, როგორ ძალადობდნენ ჯგუფურად საკრებულოს წევრები ლევან ხაბეიშვილზე. ეს იყო დღევანდელი საგამოძიებო მოქმედება, რაც ჩატარდა 1 საათის განმავლობაში. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაცია არ გავრცელებია, თუმცა ჯგუფურ თავდასხმაში მონაწილე დეპუტატი ამტკიცებს, რომ ძველი თბილისის პოლიციის განყოფილებაში კვირას ისიც გამოკითხეს. კონფლიქტის დაწყების ინიციატორმა კიკბოქსინგის ფედერაციის პრეზიდენტმა და ზვიადაურის სახელობის კლუბ ბოკვერის ხელმძღვანელმა ავთანდილ ცინცაძემ ჟურნალისტებს დღეს რჩევაც მისცა. ვიმყოფებოდი გამოკითხვაზე, ყველა კითხვას გავეცი პასუხი, თუმცა დიდი პასუხგასაცემი არაფერი არ იყო, იმიტომ რომ ყველამ კარგად დაინახა, რაც მოხდა. ეს რამ გამოიწვია, იმაზე უფრო გამახვილეთ ყურადღება. თავშივე დავაფიქსირე, რომ არის ცუდი ფაქტი, რა თქმა უნდა, ჭხუბი, მაგრამ რამაც გამოიწვია, იმაზე თქვენ რომელიმე ჟურნალისტი მიხვედით და უთხარით, რომ უზრდელურად რომ მოიქცა, რატომ მოიქცეთ? ეს კითხვები დაგისვამთ? არ დაგისვამთ არც ერთს. სასტიკი ანგარიშ სწორების მიუხედავად მომხდარში ხაბეიშვილის ბრალეულობას ხედავს დედაქალაქის მერიც. კახაკალაძე აცხადებს, რომ ძალადობას ემიჯნება, თუმცა გადაჭრით ამბობს, რომ ინციდენტის პროვოცირება ხაბეიშვილმა მოაწყო. შეიძლება კონდეს განსხვავებული მოსაზრებები, შევდივართ პოლემიკაში, დებატებში, ეს ნორმალურია, პოლიტიკური პროცესის ნაწილია, მაგრამ ადამიანს მიაყენო სიტყვიერი შეურაცხყოფა, ეს არის კატეგორიულად მიუღებელი. გადახვიდე მის ოჯახის წევრებზე, თუმცა წელს საარჩევნო წელია, მე დარწმუნებული ვარ, ბევრი იქნება მათი მხრიდან დაგეგმილი ასეთი პროვოკაციები. ოპოზიციონერ დეპუტატზე მიყენებული დაზიანებები უკვე აღწერა სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნულმა ბიურომ. მიუხედავად იმისა, რომ ხაბეიშვილს თვალი, თავი და სხეულის სხვა არები აქვს დაზიანებული, ამ დრომდე ხაბეიშვილი პროკურატურას საქმეში დაზარალებულად ცნობილი არ ჰყავს. საქმე 126-ზე ძალადობის მუხლითაა აღძრული. ხაბეიშვილიც და მისი ადვოკატი ითხოვენ, რომ მომხდარი ჯგუფური ძალადობის მუხლით გადაკვალიფიცირდეს. მომხდართან დაკავშირებით დღეს განმარტებების გაკეთება მოუხდა საკრებულოს თავმჯდომარე და ასევე საკრებულოს უმრავლესობის დეპუტატებს. საკრებულოს თავმჯდომარე გიორგი თხემალაძე მიმართავს დაპირისპირებულ მხარეებს, რომ კონფლიქტს მაქსიმალურად არიდონ თავი და საქმიან ვითარებაში გადაჭრან ის პრობლემები, რომლებიც არსებობს საკრებულოს შიგნით და საკრებულოს გარეთ. დღეს ასევე თხემალაძეს განმარტებების გაკეთება მოუხდა იმ საკითხზეც, თუ რატომ არ შეუშვეს საკრებულოში ის დეპუტატები, რომლებზეც დღეს საშვი იყო დაშვებული. კიდევ ერთხელ მინდა ვთხოვო, მოუწოდო ორივე მხარეს, რომ მაქსიმალურად იქნეს თავი შეკავებული, როგორც პირადი შეურაცხყოფიდან, რა თქმა უნდა, ასევე ფიზიკური დაპირისპირებიდან. ოხანაშვილის ფაქტი პრესიერი რეაგირება მოყვა. არა, თქვენ იცით, რომ შესაბამისად ძალიან ოპერატიულად გააკეთა სამართალდამცავ ორგანოებმა განცხადება, რომ დაიწყო გამოძიება, შესაბამისად ორივე მხარე არის გამოკითხული და უკვე შემდგომ სამართლებრივ შეფასებას გააკეთებს შესაბამისი უწყება. სამართლებრივი შეფასება მოხდება ისეთი, როგორც უნდა მოხდეს და მოეცემა მსვლელობა, როგორც იმ ნაწილში, როცა უმრავლესობის დეპუტატების მხრიდან ჰქონდა ფიზიკურ დაპირისპირებას ლევან ხაბეიშვილთან, ისევე იმ ნაწილში, როდესაც ლევან ხაბეიშვილი თავს დაესხა ირაკლის დარღვევას და დარწმუნებული ვარ, ორივე ნაწილის შეფასება სამართლებრივად და სათანადო დასკვნებს გამოიტანა. ნახეთ, რომ ოხანაშვილის შემთხვევაში პრესიერი რეაგირება. ოხანაშვილს თავს დაესხნენ კაფეში კრიფ. ნახეთ, ხო, სიტყვიერი შეურაცხყოფა კი, მაგრამ თავდასხმა ესეც, როდესაც უზიტყვიერად ესხმენ თავს. დაესხნენ თავს, სიტყვიერ შეურაცხყოფა მიაყენეს სრულიად კრიმინალურად ქუჩაში და ასე შემდეგ. ეს იყო მომხდარი შეტაკება სამსახურში ორ პოლიტიკურად დაპირისპირებულ მხარეს შორის.
ლევან ხაბეიშვილის სემიდან 4 დღე არის გასული, თუმცა ამ დრომდე ქართული ოცნების არც ერთი დეპუტატი, რომელიც ხაბეიშვილის სემაში იღებდა მონაწილეობას პასუხისგებაში შინაგან საქმეთა სამინისტროს არ მიუცია, ასევე ამ დრომდე ცნობილი არ არის იმ დეპუტატთა ვინაობაც, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროში მომხდართან დაკავშირებით გამოიკითხა. ცნობილია მხოლოდ ის, რომ გამოძიება მიმდინარეობს 126-ე სემის მუხლით და არ არის გამორიცხული, რომ ამ საქმესთან დაკავშირებით უახლოეს პერიოდში ხაბეიშვილი გამოკითხვაზე კიდევ ერთხელ იქნას დაბარებული. დიდი მადლობა, ეს ვასილ დაბრუნდაშვილი იყო. სასტიკის შურისძიება კახაკალაძის დაკვეთით რამდენიმე წუთში მთავარში ვის ადანაშაულებს ლევან ხაბეიშვილი თბილისის საკრებულოში მოწყობილ თავდასხმაში, რომელ კრიმინალურ ფაქტებში მხილების გამო გაღიზიანდა დეპუტატის მტკიცებით. დედაქალაქის მერი და რით უკავშირდებიან ამ ისტორიას შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე, ყოფილი მთავარი პროკურორი და ფოთის სპორტის მეწილეები, ოპოზიციის ნაცემი დეპუტატის ახალი მხილება რამდენიმე წუთში. პოლიტიკური ზეწოლის კიდევ ერთი ღია ფაქტი. ირაკლი ოქროაშვილს სტრასბურგში გაგზავნილი დოკუმენტები მოპარეს. თავდაცვის ყოფილი მინისტრი და ოპოზიციის რეპრესირებული ლიდერი ასაჯაროებს ინფორმაციას, რომ ევროსასამართლოში საქართველოს ფოსტით გაგზავნილი სარჩელი სუსმა მოიპარა. 20 ივნისის საქმეზე დაკავებული ლიდერი საკუთარ პატიმრობას აპროტესტებდა და მისი უფლებადამცველის მტკიცებით სუსის მიზანი გასაჩივრების ვადების ჩაგდება იყო. პოლიტიკური პატიმრის ნდობით აღჭურვილმა პირმა კი სარჩელი ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში მაინც დროულად შეიტანეს. ჩვენი ჟურნალისტი მაკა ჩიხლაძე მუშაობდა თემაზე და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. მაკა, თუ განმარტავს სუსი ან საქართველოს ფოსტა, როგორ დაიკარგა გზავნილი? ბატა, ჩვენ საქართველოს ფოსტისგან მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით პასუხის მიღებას, თუმცა 3 თვეა უკვე ირაკლი ოქროაშვილის ადვოკატი ცდილობს ამას, მაგრამ ვერ მიიღო და მთელი დღის განმავლობაში ჩვენ ეს პასუხი ვერ მივიღეთ. დილით ჩვენ დაუკავშირდით პრესსამსახურს, რომელმაც გითხრა, რომ ამ საკითხს გარკვევდა, თუმცა ამ დრომდე ჩვენ არავინ არ დაგკავშირებია საქართველოს ფოსტიდან. ცოტა ხნის წინ ინტერნეტ მედიაში გავრცელდა განცხადება, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ შემთხვევით ვნახეთ, სადაც წერია, რომ მოკვლევა ამ საკითხზე დაწყებულია და გზავნილი არ დაკარგულა და ის ადრესატამდე მივიდა. თუმცა საკმაოდ უცნაურად ჟღერს ეს განცხადება, რადგანაც გზავნილი სტრასბურგის სასამართლომდე ვერ მივიდა მანამდე, ვიდრე ირაკლი ოქროაშვილის მეგობარმა პირადად ხელზე 2 კვირის წინ თავად არ ჩაიტანა სასამართლოში ეს სარჩელი. ირაკლი ოქროაშვილის ადვოკატს ყველა ის დოკუმენტი აქვს, რომელიც ადასტურებს, რომ საქართველოს ფოსტამ სტრასბურგის სასამართლომდე სარჩელის ჩატანის ვალდებულება საკუთარ თავზე აიღო. მამუკა ჭაბაშულმა გზავნილი ჭავჭავაძის გამზირზე არსებულ ფოსტის ფილიალში 14 ნოემბერს თავად დატოვა. დაახლოებით 2 კვირაში უთხრეს, რომ გზავნილმა ადრესატამდე ვერ ჩააღწია. იძულებული გახდა 2 დეკემბერს ფოსტისგან ახსნა განმარტება წერილობით მოითხოვა. ამ მოთხოვნიდანაც 3 თვეა გასული. საქართველოს ფოსტა კი ამ დრომდე დუმს. საქართველოს ფოსტაში ეგრეთ წოდებული ODR-ების სისტემა დღესაც არსებობს და დიდი ეჭვი გვაქვს იმისა, რომ ნახეს რა, რომ ევროპულ სასამართლოში იგზავნებოდა ჩემს მიერ განცხადებად, ახლა ყველა მიცის ვისი ადვოკატიც ვარმე, არ გამოვრიცხავ და ეჭვი გვაქვს დასაბუთებული, რომ ინახა ეს კორესპონდენცია და უბრალოდ აღარ გაუშვეს და პასუხსაც არაფერს არ მეუბნებიან ამასთან დაკავშირებით. სტრასბურგის ადამიანის უფლებათა დაცვის სასამართლოში გაგზავნილ სარჩელში მამუკა ჭაბაშვილი ირაკლი ოქროაშვილისთვის წაყენებულ დაუსაბუთებელ ბრალსა და შეფარდებულ აღკვეთ ღონისძიებას ასაჩივრებდა. ოქროაშვილის პოლიტიკური თანამებრძოლები ამბობენ, რომ პოლიტპატიმრის სარჩელი სუსმა ფოსტიდან გამიზნულად გააქრო, რადგან გასაჩივრების ვადა 25 იანვარს ამოიწურა და პროცესის გაჭიანურებით ოქროაშვილი სამართლებრივი ბრძოლის შანსს კარგავდა. ხელისუფლებამ იკადრა და ივანიშვილის დავალებით, რა თქმა უნდა, სუსის ჩარევით და ასე შემდეგ, არ ვიცი რა კონკრეტულად ვინ აკეთა ეს ყველაფერი, მოიპარა სარჩელი, რომელიც იყო გაგზავნილი სტრასბურგის სასამართლოში. ამაზე უნდა დაწყოს გამოძიება და ყველა დამნაშავე და დაისაჯოს, აუცილებლად ეს გამოძიება დასრულდება ამ ხელისუფლების თუ არა ახალი ხელისუფლების პირობებში და ყველა დამნაშავე იქნება ამის გამო დასჯილი. ესეთი რამე მგონი სოფლიოში ჯერ არ მომხდარა, რომ ადამიანებს სარჩელს პარავდნენ ფოსტიდან. საქართველოს ფოსტის ვაკის ფილიალში გვეუბნებიან, რომ გზავნილის დაკარგვის შემთხვევები ხდება, თუმცა გამგზავნს ფოსტა ყოველთვის ატყობინებს შეფერხების კონკრეტულ მიზეზს. რატომ არ მოხდა ასე ირაკლი ოქროაშვილის სარჩელის შემთხვევაში? ამაზე მენეჯერი ვერ გვპასუხობს. გვეუბნება, რომ წერილის მოპარვის გამოცდილება არ ჰქონია და მსგავსი საკითხები საქართველოს ფოსტის მმართველების დონეზე წყდება. ის რომ ფოსტიდან ვიღაცამ ამოიღო, ესეთი შემთხვევა არ მქონია ნამდვილად.
შეიძლება ტრანსპორტირების დროს რაღაც მოხდა, დაიკარგა, დაზიანდა ან რამე მსგავსი დანიშნულების ადგილას შესაბამისად ვერ მივიდა, მაგრამ ამაზე პასუხისმგებლობა ყოველთვის აგვიღია და განცხადების საფუძველზე. ეს კონკრეტული შემთხვევა ხა ჩემს სპეციფიკას ცდება, ანუ შესაბამისად უფრო მაღალ წარმომადგენლებთან უნდა გქონდეთ კომუნიკაცია. ასევე სათაობისთან, ფოსტის ხელმძღვანელთან, დიახ, ხა ეს სერვის ცენტრის მენეჯერის ჭრილში ესეთი საკითხები არ წყდება. სუსის მოპარული სარჩელი ადრესატამდე მაინც მივიდა. ამის შესახებ 20 ივნისის საქმეზე დაკავებულმა ირაკლი ოქრუაშვილმა დღეს საკუთარ Facebook გვერდზე დაწერა. გამარჯვებული საქართველოს ლიდერის ინფორმაციით სარჩელი მისმა მეგობარმა სტრასბურგის ადამიანის უფლებათა დაცვის სასამართლოში ხელზე პირადად ჩაიტანა. 21 საუკუნეში ასეთი რამის გაკეთება მხოლოდ ყველაზე დებილი ქოცის თავში შეიძლება მოიხარშოს. 2 კვირის წინ ხელახლა ამოვაბეჭდინე, ჩემს ერთ მეგობარს სტრასბურგის ბილეთი აუღე და საბუთებიანად გავაგზავნე. ხანდახან მგონია რომ ბიძინაც და მისი გარემოცაც ჰომო სოვიეტიკუსი გახდა, ჰომო საპიენსებიც არიან და დროს ასწნენ. ხელისუფლება კი სარჩელის დაკარგვაზე პასუხისმგებლობას იხსნის და ამბობს, რომ საქართველოს პოსტის საქმიანობასთან მათ კავშირი არ აქვთ. ქართული ოცნებიდან დღეს არჩილ თალაკვაძე იყო ერთადერთი, ვინც ოქრუაშვილის ბრალდებებს გამოეხმაურა. ეს არის აბსოლუტურად უსაფუძვლო ამბავი. წარმოუდგენელია ასეთი რამე, რომ სტრასბურგში შეტანილი საჩივარი რომელიმე ქვეყნის უსაფრთხოების სამსახურმა ამოიღოს. ესეთი რამე ისტორიაში არ ყოფილა და რა თქმა უნდა არც ახლა არ იქნება. ბრალდებების მთავარმა ადრესატებმა საქართველოს პოსტამ და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა კი დუმილი არჩიეს. მთავარი არხი პასუხსა და განმარტებებს ორივე უწყებისგან მთელი დღის განმავლობაში უშედეგოდ ელოდა. ჩინეთში კორონავირუსით დაღუპულთა რაოდენობა 91-მდე გაიზარდა. ინფიცირებულია 3000-ზე მეტი ადამიანი, რომლებიც კარანტინში იმყოფებიან. ვირუსის ახალი შემთხვევები სამხრეთ კორეაში, კანადაში, საფრანგეთსა და ჰონკონგში დაფიქსირდა. ჩინეთში ხელისუფლების გადაწყვეტილებით რამდენიმე პროვინციაში შიდა ავიარეისები და სარკინიგზო მიმოსვლა დროებით შეჩერდა. პროვინციების დამაკავშირებულ მაგისტრალებზე კი განსაკუთრებული კონტროლია დაწესებული. ასევე ჩინეთს მოსაზღვრე ქვეყნებმაც ეპიდემიის გავრცელების მაღალი რისკის გამო საზღვრები დაკეტეს. ჩინეთის ხელისუფლების გადაწყვეტილებით ინფექციის საწინააღმდეგო ვაქცინის შემუშავება ამ დრომდე ვერ ხერხდება, რაც ქმნის საფრთხეს, რომ ის გლობალურ პრობლემად გადაიქცეს. საქართველოს კი მომაკვდინებელ ვირუსთან ბრძოლაში ახალ რეჟიმზე გადადის. დაავადებათა კონტროლის ცენტრი კორონავირუსის წინააღმდეგ სპეციალური ღონისძიებების განხორციელებას იწყებს. სპეციალური სამედიცინო კონტროლზე სატრანსპორტო კვანძებთან ერთად აყვანილია საქართველოში ჩინელების მჭიდრო დასახლებაც. ჩვენი ჟურნალისტი რუსუდან ჯაბანიშვილი გვეტყვის უფრო დეტალურად, რა ღონისძიებებს მართავს ხელისუფლება კორონავირუსისგან ქვეყნის მოსახლეობის დასაცავად. კორონავირუსთან დაკავშირებით მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციების რეკომენდაციები შეიძლება ითქვას, რომ ყოველდღიურად იცვლება, ამიტომ ექიმების რეკომენდაციებით შესაბამისად გაიცემა მოსახლეობაზე. ბოლო ინფორმაციით, ამ ვირუსიდან გამომდინარე, უკვე 2 ავიარეისი გაუქმდა ჩინეთსა და საქართველოს შორის. კორონავირუსთან საბრძოლველად საქართველოს ახალ რეჟიმზე გადავიდა. დაავადებათა კონტროლის ცენტრის დასავლეთ საქართველოს წარმომადგენლობამ დღეს მკაცრი რეკომენდაციები მისცა იმ დასახლების მცხოვრებლებს, სადაც ყველაზე მეტი ჩინეთის მოქალაქეა თავმოყრილი. პირველ ეტაპზე საგზაო მაგისტრალის მშენებლობაზე დასაქმებულ ჩინელ მუშებს საინფორმაციო ფლაიერები დაურიგეს, სადაც კორონავირუსის სიმპტომებია აღწერილი. ცენტრის სპეციალისტებმა უნდა შეისწავლონ, ქონდა თუ არა შეხება საქართველოში მყოფ ჩინეთის მოქალაქეებს საკუთარ თანამემამულეებთან. კომპანიაში ყველა სახის პრევენციული ღონისძიებები ჩატარდა, რათა თავიდან ავიცილოთ მკვლელი კორონავირუსი, ვიცავთ ყველანაირ უსაფრთხოების ზომებს. ეს მსოფლიოში ყველაზე გავრცელებული და საშიში ვირუსია. არ გვაქვს მაღალი ტემპერატურა, არც ყელის ტკივილი და არც რაიმე სიმპტომი. დაავადებათა კონტროლმა დაგვირიგა ფლაიერები და საინფორმაციო ბროშურები. ჩინეთიდან ჩემს მეგობრებს უსაფრთხოებიდან გამომდინარე აღარ ველოდებით. სურს მაქსიმალურად დავიცოთ თავი. რეკომენდაციები კორონავირუსის პრევენციისთვის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებსაც მისცეს. ადგილობრივმა გამგეობამ ქუთაისში ჩინელების დასახლება მკაცრი მეთვალყურეობის ქვეშ უნდა აიყვანოს. პირველი საინფორმაციო შეხვედრა დღეს გაიმართა. შევხვდით
მუშა მოსამსახურეებს პრევენციული ღონისძიებები აუხსენეთ, რა როგორ უნდა გააკეთონ. თვითონაც საკმაოდ მომზადებული გახდეს, საკმაოდ აქვთ ინფორმაცია მიღებული თავიანთი მთავრობიდანაც. აქ ვინც არიან დღეს ექიმის ინფორმაციით, ყველანი არიან აბსოლუტურად ჯანმრთელები და არანაირი პრობლემა მათ არ აქვს. კორონავირუსის საბრძოლველად უსაფრთხოების ზომები გამკაცრდა მთელი ქვეყნის მასშტაბით. ყველა აეროპორტსა და სახმელეთო საზღვარზე შემოსულ მგზავრებს მედიკოსები ამოწმებენ. ჯერჯერობით არც ერთი შემოსული მოქალაქე რისკის ჯგუფში არ არის. პარალელურად კი უკვე შეიზღუდა საჰაერო მიმოსვლა. რისკი დღეს ყველა ქვეყანაშია, მათ შორის საქართველოშიც. იმიტომ რომ მოგეხსენებათ დღეს მიმოსვლა ისეთი ინტენსიურია მთელ მსოფლიოში, რომ ნებისმიერი ინფექცია ძალიან სწრაფად შეიძლება გავრცელდეს. ჩვენ გვაქვს კონტაქტი ჩვენს ამერიკელ და გერმანელ კოლეგებთან, ასევე ჩინელ კოლეგებთან და იმედია რომ მომავალი კვირის განმავლობაში გვექნება ასევე პრაიმერები, რომ თბილისში შეგვეძლოს ბოლომდე ასევე ლაბორატორიული დიაგნოსტიკა. ჩინეთის რეისების გაუქმების პარალელურად უკვე არსებობს დამატებითი რეკომენდაციები. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის განცხადებით, ყველა ქვეყნის მოქალაქემ თავი უნდა შეიკავოს აზიური ქვეყნების მიმართულებით მოგზაურობაზე. ანალოგიური რეკომენდაციები უკვე გაიცა საქართველოს მოქალაქეებისთვისაც. დღემდე ჩვენ ვიძრევით რეკომენდაციებს ჩვენი მოქალაქეებისთვის, რათა მათ შეზღუდონ ფრენები და მოგზაურობა ჩინეთის მიმართულებით. ასევე ჩვენ გვაქვს შექმნილი საგანგებო საკოორდინაციო ჯგუფი, რომელიც აქტიურად მუშაობს საერთაშორისო ორგანიზაციებთან იმ მიმართულებით, რომ გქონდეს აქტიური ინფორმაცია. ჩვენი საჰაერო მიმოსვლა ასევე არის კონტროლს ქვეშ. უახლოეს დღეებში ჯანდაცვის სამინისტროს სპეციალისტები კიდევ ერთ შეხვედრას უოლინგის დასახლებაში გეგმავენ. ქართველი მედიკოსები ჩინეთის მოქალაქეებს ვირუსის შესახებ გაესაუბრებიან. ჩინეთში კი საქართველოს 100-მდე მოქალაქემ საკონსულოს უკვე მიმართა, თუმცა საელჩოს ინფორმაციით მათი ევაკუაციის საკითხი ჯერჯერობით არ განიხილება. ამ დროისთვის უსაფრთხოდაა ხუანის პროვინციაში მყოფი 5-ვე ქართველი. ოცნების ყოფილი მაღალჩინოსნისა და მოქმედი დეპუტატის ჯუმბერ იზორიას ოჯახი მორი კორუფციულ სკანდალში ეხვევა. გავლენიანი არასამთავრობო ორგანიზაცია აქვეყნებს დასკვნას, რომელიც ადასტურებს, რომ იზორიას ოჯახის კუთვნილი კომპანია უალტერნატივოა ჩხოროწყუს მერიისთვის და უკვე მესამე წელია ტენდერის გარეშე საწვავით ამარაგებს უწყებას. ფასი, რომელიც დოკუმენტაციაშია მითითებული, საწვავის საბრაზრო ღირებულებაზე გაცილებით ნაკლებია, რაც აჩენს ეჭვს, რომ ჩხოროწყუს მერია ოკუპირებული აფხაზეთიდან კონტრაბანდული საწვავით მარაგდება. ქეთაციცკი შულმა შეისწავლა დოკუმენტები და ისახლა მთავარ ეთერს უერთდება. ქეთა, თუ პასუხობს ბრალდებებს იზორიების ოჯახი? ჩვენი ბევრი თხონის მიუხედავად იზორიების ოჯახი ჩვენ სატელევიზიო ინტერვიუზე არ დაგთანხმდა არც ჯუმბერ და არც ბადრი იზორიებმა არ ისურვეს ესაუბრა დეტალებზე. ჯუმბერ იზორიამ მხოლოდ ის გითხრა, რომ ის უარყოფს ყველა ბრალდებას, რაც მისი ოჯახის და მისი ძმის მიმართ ისმის, ამბობს, რომ არანაირი კორუფციული გარიგება ჩხოროწყუს მერიასთან არ არსებობს და ასევე კატეგორიულად უარყოფს იმას, რომ შესაძლოა ეს საწვავი, რომელსაც მისი ოჯახი აქ საქართველოს ტერიტორიაზე ყიდის, ოკუპირებული აფხაზეთიდან უკანონოდ იყოს გადმოტანილი. აფხაზეთიდან გადმოტანილი ბენზინს ყიდდით თქვენ და ამ ბენზინით მარაგდება კეთილმოწყობის სამსახური? მომშოდი ახლა ის თქვენ ვიდახართ მომშოდი ახლა მომშოდი მე პარლამენტის ქართული ოცნების დეპუტატის ჯუმბერ იზორიას ოჯახს მძიმე ბრალდებებზე საუბარი არ სურს. კორუფციულ სკანდალში არაერთხელ გახვეული იზორიები ამტკიცებენ, რომ ახლა ყველაფერი კანონის დაცვით გააკეთეს და ჩხოროწყუს მერიამ ტენდერის გარეშე ხელშეკრულება მხოლოდ იმიტომ გაუფორმა, რომ საწვავის საბაზრო ღირებულებაზე ბევრად ნაკლებ ფასად შესთავაზეს. ჩხოროწყუს პოლიციის ყოფილი უფროსის და ახლა უკვე პარლამენტში ქართული ოცნების ახალი წევრის ძმის ბადრი იზორიას კომპანიას სახელმწიფო ბიუჯეტიდან 150,000 ლარი ჩაერიცხა. ბოლო 3 წლის განმავლობაში იზორიების კუთვნილი კომპანია თაიგული ერთადერთია, რომელსაც ჩხოროწყუს მერია ხელშეკრულებას მოთხოვნების გარეშე უფორმებს და საწვავს მათ კუთვნილ ბენზინგასამართ სადგურ ოკარკალეზე ასხამს. ვინც უფრო ნაკლებ ფასს დააფიქსირებს, მასთან ფორმდება ხელშეკრულება, რა თქმა უნდა, შესყიდვების სააგენტოსთან შეტანხმებით. დამიფიქსირა ფასი ნაკლები ვიდრე გალფიმ და ვიდრე ვისოლიმ და კიდე სხვა ვისაც. მე ვიცი რომ ყიდულობს საწვავს. მე არ ვიცი ვინ რა განაბაჟა და სად განაბაჟეს, მე მივდივარ ვდებ ხელშეკრულებას და ყიდულობს საწვავს. საწვავი, რომლის ღირებულება ბაზარზე 2 ლარსა და 50 თეთრზე ნაკლები არაა, იზორიების ბენზინგასამართ სადგურზე ბევრად იაფიღირს. ჩნდება კითხვა, საიდან და რა გზით შემოდის საქართველოში საწვავი, რომელსაც ბადრი იზორიას კუთვნილი კომპანია თაიგული ამ ფასად ყიდის და ხომ არ არის ეს ოკუპირებული აფხაზეთიდან უკანონოდ გადმოტანილი საწვავი, რომლის გაყიდვაში იზორიების ოჯახი ჟურნალისტმა ეკა გაგუამ 1 წლის წინ ჩატარებული ჟურნალისტური გამოძიებით ამხილა.
გაუშვი კამერას. მაშინ გადამღებ ჯგუფს ფიზიკურად დაუპირისპირდნენ და ბრალდებების უარყოფა ასესცადეს. თუმცა ამ სკანდალური რეპორტაჟის შემდეგ ჩხოროწყუს პოლიციის ყოფილი უფროსი ჯუმბერ იზორია გიორგი გახარიამ თანამდებობიდან გადააყენა. არჩევნების შემდეგ ისევ პოსტზე დააბრუნეს. ახლა მას იმუნიტეტი იცავს. ჯუმბერ იზორია საკანონმდებლო ორგანოში კაკი ზოიძის ნაცვლად მოხვდა. მისი გავლენები ჩხოროწყუში და მერიისთვის ტენდერის გარეშე მიყიდული საწვავის წარმომავლობა კითხვის ნიშნებს ბადებს არასამთავრობო ორგანიზაციას საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსთვის. სწორედ ამ ორგანიზაციამ გამოიძია და იზორიების ოჯახი კიდევ ერთხელ ამხილა კორუფციულ სკანდალში. ის საიდან მოიძიებს ამ საწვავს და არის თუ არა ეს ის საწვავი, რომელიც შეიძლება კონტრაბანდული გზით იყოს გადმოტანილი ჩხოროწყუში, ეს რა თქმა უნდა არის გამოძიების დასადგენი. კონტრაბანდასა და საკუთარი ავტორიტეტით ძმისთვის მოგვარებულ საქმეებთან დაკავშირებულ ბრალდებებს კატეგორიულად უარყოფს ჯუმბერ იზორია. პარლამენტის დეპუტატმა სატელეფონო საუბარში გვითხრა, რომ მის ოჯახს დასამალი არაფერი აქვს, თუმცა არც ის და არც მისი ძმა თხოვნის მიუხედავად ინტერვიუზე არ დაგთანხმდა. თქვენი ოჯახის სკანდალშიც იყო იმასთან დაკავშირებით, რომ აფხაზეთიდან შემოგქონდათ კონტრაბანდა. ტყუილია ქალბატონი, ის არის მოგონილი ტყუილი, ვიღაცა სპექტაკლი დადგა და ნუ იგონეთ ასე ტყუილებს. ცეცხლია უბრალოდ. ბატონო, ფაქტებს ვამოწმებ თქვენთან. ტყუილია ეს კადრები ვინც გადაიღო, ისიც ვიცი ქალბატონო, ვინც შექმნა, ვინც დაამონტაჟა, ისიც ვიცი და არ გვინდა, კარგად ქალბატონო, კარგად დადი. ეს არ არის იმ სკანდალური საქმეების სრული ჩამონათვალი, რომლის ეპიცენტრში ჯუმბერ იზორია ფიგურირებს. ჩხოროწყუს პოლიციის უფროსის თანამდებობაზე მუშაობის დროს მას 25 წლის ბიჭი მოძალადე სამართალდამცველის მფარველობაში ადანაშაულებდა. არსებობს ფაქტები, როგორ აფარებდა პოლიციელ აირი დარსალიას ხელს მისი ზემდგომი იზორია. მაშინ, როდესაც იცოდა, რომ მან 25 წლის ახალგაზრდაზე სექსუალურად იძალადა. მაშინ მისი პასუხისმგებლობის საკითხი არ დამდგარა. მისი ოჯახის წევრები როგორ პირდაპირ იყვნენ ჩართულები თვითონ უშუალოდ კონტრაბანდაში და პოლიციის უფროსის ოჯახზე გვაქვს ჩვენ საუბარი და ალბათ ხვდებით რა ამდენად მძიმე ვითარება იყო პირდაპირი ფაქტები, სადაც მისი ოჯახის უშუალოდ მისი ოჯახის წევრები ამას ახორციელებდნენ, ყიდნენ როგორც კონტრაბანდულ სიგარეტს, ასევე კონტრაბანდულ საწვავს. დაინტერესდება თუ არა ანტიკორუფციული სააგენტო ამ თემით უცნობია. გავლენიანი არასამთავრობო ორგანიზაცია კი რომ ამაც იზორიების კიდევ ერთი კორუფციული სკანდალის შესახებ დასკვნა გამოაქვეყნა მოითხოვს, რომ შესაბამისმა უწყებამ გამოიძიოს ისიც, საიდან შემოაქვთ იზორიებს საწვავი, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე იყიდება. კრიზისი ქვეყნის სტრატეგიულ პარტნიორთან ურთიერთობაში სულ უფრო ღრმავდება იმ კონგრესმენების რაოდენობა, რომლებიც ღიად და მწვავედ აკრიტიკებენ ოცნების პოლიტიკურ ნაბიჯებს, დღითი დღე იზრდება. ამ მწვავე რეალობის ფონზე კი ოცნება გამოწვევებს ისევ არაადეკვატურად პასუხობს და უპრეცედენტო კრიტიკის მიზეზად გაუგებრობას ასახელებს. ვითარების დასარეგულირებლად სახელმწიფო პარტიის ელიტა ვაშინგტონში ვიზიტისთვის ემზადება. წერილების ერთთვიანი ომის შემდეგ პარლამენტის თავმჯდომარე შეერთებულ შტატებში პირადად აპირებს გამგზავრებას და ქართული ოცნების გზავნილების ჩატანას. ჩვენი ჟურნალისტი ნათია გოქსაძე მუშაობდა თემას და ახლა ის მთავარ ეთერს პირდაპირ ეთერში უერთდება. ნათია, თუ განმარტავს ოპოზიცია და როგორ აფასებენ ოპოზიციის ლიდერები მმართველი პარტიის გადაწყვეტილებას? მმართველი პარტიის გადაწყვეტილება მათთვის არის პრობლემებიდან თავის არიდება და ოპოზიციის წევრები აცხადებენ, რომ ის ერთთვიანი წერილების ომი აუცილებლად უფრო მწვავე და კრიტიკულ ხასიათს მიიღებს, ვინაიდან უფრო გაიზრდება იმ კონგრესმენების რაოდენობა, რომლებიც ხელს აწერენ ამ ტიპის დოკუმენტს, ასე რომ მწვავე პროცესები და კრიტიკის ნიაღვარი მოდის ვაშინგტონიდან, თუმცა არანაკლებ საინტერესო იქნება ის ვითარება, რომელიც ქვეყანაში და საქართველოში თბილისში შეიქმნება მას შემდეგ, რაც საქართველოში ჩამოვა შეერთებული შტატები. ქსელში კელი დეგნანი, რომელსაც ქვეყანაში იანვრის ბოლოს, თებერვლის დასაწყისში ელოდებიან. წერილებს, რომელსაც ჩვენ ვნახულობდით, აშკარად იყო ფაქტობრივი არაზუსტი ინფორმაციები. ამერიკის კონგრესიდან დაწყებული ერთთვიანი წერილების ომის შემდეგ ოცნება ისევ ამერიკელი კანონმდებლების არაინფორმირებულობაზე საუბრობს. იმის მიუხედავად, რომ საქართველოს მეგობართა ჯგუფის თანათავმჯდომარეების წერილს ხაზგაცილებით უფრო მეტი ხელმომწერი ყავს, ოცნების ლიდერები სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის კანონმდებლების უპრეცედენტო პროტესტს მაინც გაუგებრობას უწოდებენ. კონგრესმენების კრიტიკულ წერილს ადამ კიზინგერი, ჯერალდ კონოლი, ელიოტ ენგელი, მაიკ მაკკოლი, მარკ მალენი, ბრაიან ბაბინი და სენატორი როჯერ ვიკერი აწერენ ხელს. დემოკრატიული რეფორმებიდან გადახვევა და გაუარესებული საინვესტიციო გარემო. ესაა ის მთავარი საკითხები, რის გამოც ამერიკიდან ივანიშვილის მთავრობას კრიტიკა ესმის.
საჭიროა ჩასვლა, სწორი ინფორმაციის მიწოდება, რომ ეს არ იყოს ცალმხრივი. ნებისმიერი კითხვა, ან საკითხი, ან იქნება ეს გაუგებრობა, რომელიც შესაძლოა არსებობდეს ცალკეულ კონგრესმენებსა თუ ჩვენ შორის უნდა იქნას განხილული არა წერილების მეშვეობით, არამედ პირისპირ დიალოგის მეშვეობით. ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებ და არავითარი ზედმეტი დრამატიზება ამ საკითხის არ შედის ჩვენს ინტერესებში. ასეთი კრიტიკული წერილები შეერთებული შტატებისა და დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პოლიტიკურ პარტიებს არ ახსენდებათ. სტრატეგიული პარტნიორისგან საქართველოს არც ერთ ხელისუფლებას ამ ტიპის ყოველდღიური დარტყმები და უმწვავესი ეპისტოლეები არასოდეს მიუღია. ოცნების არგუმენტებიც, რომ მეგობრები ერთმანეთს წერილობით არ უნდა ესაუბრებოდნენ, ხელისუფლების ოპონენტების აზრით მართლ გუნდს ვაშინგტონში კიდევ უფრო მეტ პრობლემებს შეუქმნის. ჩვენს პარტნიორებს, როგორც ამერიკაში, ასევე ევროპაში, არ უყვართ ძალიან, როდესაც მათ ატყუებენ და ბიძინა ივანიშვილმა ისინი ძალიან ურცხვად მოატყუა, რაც შეეხება დაპირებულ საარჩევნო სისტემის ცვლილებას და საკონსტიტუციო ცვლილებას. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არის მხოლოდ დასაწყისი მათი რეაქციის, ეს არ არის ტალღა, რომელიც შეჩერდება. ეს ტალღა გაიზრდება და მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებშიც ჩვენ ვნახავთ, რომ კონგრესში მე ვფიქრობ, რომ სულ უფრო გაიზრდება, ასე ვთქვათ, რაოდენობა იმ ადამიანების, რომლებიც ძალიან მწვავედ აკრიტიკებენ საქართველოს ხელისუფლებას. პრემიერ-მინისტრი, რომელიც რაღაცა ალბათ უნდა ჩაიცუცქოს და ისე თქვას, რომ მეგობრები წერილებით არ საუბრობენ, საიდან მოიტანონ სახელმწიფოები წერილებით ერთმანეთში არ საუბრობენ. მეორე საერთოდ ელჩი ბაქრაძე საერთოდ გაღმა გავიდა და ტონს უწუნებს კონგრესმენებს. პრაქტიკულად ქართული ოცნება მე მგონი ისე შევიდა მუღამში ამ ჩხუბების, რომ საერთაშორისო ასპარეზზე დაიწყო ჩხუბი და ხვალ ჩვენ შეიძლება ვიხილოთ მორიგი მათიკაშვილი და უხანაშვილი როგორ პრავებს უკაჩავებენ კონგრესმენებს. ახლა ოცნება მთავარი მეც არჩილ თალეკვაძის თებერვლის ვიზიტზე ამყარებს. პარლამენტის თავმჯდომარე ვაშინგტონში ვიზიტისთვის ემზადება. თუმცა ჯერ კიდევ არ არის ცნობილი, იქნება თუ არა მას მოლაპარაკებები საქართველოს მეგობართა ჯგუფის თანათავმჯდომარეებთან. თუ ოცნების ერთ-ერთი ლიდერი მხოლოდ სახელმწიფო დეპარტამენტზე გააკეთებს აქცენტს. მე არ ვიტყვი, რომ კომუნიკაციის პრობლემა იყო, არც მათი პოლიტიკური განცხადებების შეფასებაში არ შევალ. მე ვარ პასუხისგებელი და ჩვენ ვართ პასუხისგებელი იმაზე, თუ რა ხდება ჩვენს ქვეყანაში და ასევე თუ როგორ თანამშრომლობს ჩვენი ქვეყანა დასავლეთთან. ამ ყველაფერზე ჩვენ ამომწურავ ინფორმაციას კიდევ ერთხელ მივაწვით ჩვენს კოლეგებს. კონგრესმენების წერილების გახშირებასთან ერთად დადებული პირობების შესრულებას ოცნებისგან სწორედ სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელი, საქართველოში ამერიკის ელჩის მოვალეობის შემსრულებელი ელიზაბეთ რუდი ითხოვს. კონგრესმენები არიან ამერიკის საკანონმდებლო შტოს წარმომადგენლები, ამიტომ დეტალური კომენტარისთვის მათ უნდა მიმართოთ. ზოგადად კი საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი უდგას, მნიშვნელოვანი წელია და არის ბევრი ძალიან კარგი შესაძლებლობა იმისთვის, რომ ქვეყანამ განამტკიცოს დემოკრატია. ეს ეხება იმ დიალოგს, რაც არსებობს ოპოზიციასა და მმართველ პარტიას შორის, საარჩევნო სისტემის ცვლილების თაობაზე. ეს ქვეყანას საშუალებას მისცემს, რომ ჰყავდეს პროპორციული წარმომადგენლობა. ელიზაბეთ რუდი თავის უფლებამოსილებებს სულ მალე გადააბარებს კელი დეგნანს. იანვრის ბოლოს, თებერვლის დასაწყისში თითქმის 2 წლიანი პაუზის შემდეგ საქართველოში ამერიკის სრულუფლებიანი ელჩი ჩამოვა. ამერიკელი დიპლომატი კონგრესმენების წერილშიც იყო ნახსენები. ადამ კინზინგერი და ჯერალდ კონოლი საქართველოს მთავრობას მასთან აქტიური თანამშრომლობისკენ მოუწოდებდნენ. კახაკალაძის სასტიკის შურისძიება ლევან ხაბეიშვილი თბილისის საკრებულოში მომხდარი თავდასხმის დამკვეთად თბილისის მერს ღია დასახელებს. ოპოზიციონერი დეპუტატი დარწმუნებულია, რომ თვითმმართველობის ორგანოში განხორციელებული თავდასხმა სწორედ კალაძის და მისი კლანის პირადი შურისძიება იყო და ამბობს რატომ. მილიონებად შეფასებული და ერთლარად გასხვისებული ქონება, უკონკურენტო ტენდერები და სხვა კორუფციული ბრალდებები, რომლის გასაჯაროებასაც ოპოზიციონერი დეპუტატი არ ერიდება, ისევე როგორც მწვავე და ხის განცხადებებს ოპონენტების სამართით. ლევან ხაბეიშვილი მასზე განხორციელებულ თავდასხმაში იმ ადამიანებს ადანაშაულებს, რომელთა დანაშაულის შესახებაც არაერთხელ უსაუბრია. ოპოზიციონერი დეპუტატი მომხდარს კახაკალაძის დაკვეთას უკავშირებს. მისი შეფასებით თბილისის მერის დავალებებს სწორედ ის დეპუტატები ასრულებენ, რომლებიც თავად არიან კრიმინალები. კალაძის კრიმინალურ დავალებას ასრულებენ ვინ როგორი ადამიანები, ხო? ანუ
კრიმინალები, კორუმპირებლები, რომელზეც დოკუმენტები დებს, რომ ეს ადამიანები დასაჭერები არიან და თუ ამას არ გააკეთებენ და დავალებას არ შეუსრულებენ კაკალოდეს, შესაბამისად სამართლებრივი რეაგირება იქნება იმ დოკუმენტაციას, რომელიც თავად შექმნეს. ლევან ხაბეიშვილის მტკიცებით, თარა შურღაია, რომელიც ინციდენტის ერთ-ერთი მთავარი მონაწილეა, არაერთ კორუფციულ სქემაში ფიგურირებს. საქმე ეხება 2014-2017 წლებს, როცა დეპუტატი მიწის ლეგალიზების კომისიას ხელმძღვანელობდა. სწორედ ამ დროს მან შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეს კახა საბანაძეს ერთლარად გადასცა კრწანისის ქუჩაზე 100 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი. ხაბეიშვილი შურღაიას საკუთარი ოჯახის სასარგებლოდ მიღებულ გადაწყვეტილებებშიც ადანაშაულებს. საკუთარ თავს, ანუ თარა შურღაია, როცა მიწის ლეგალიზების კომისიის ხელმძღვანელი იყო, ერთლარად აჩუქა მიწის ნაკვეთი. მის გარდა მისმა დამ მიმართა თარა შურღაიას და თარაშმა მის დასას აჩუქა მიწის ნაკვეთი. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ზარქუა ახლა ფაქტობრივად რომ აწკმუტუნდა, რომ ხაბეიშვილი დამესხა თავსო, ზარქუას სიდედრს თარა შურღაიამ 9 მილიონი ლარის ქონება აჩუქა და ეს ყველაფერი წერია დოკუმენტებზე. ასევე მნიშვნელოვანია, რომ თარა შურღაია არის ადამიანი, რომელმაც ფარცხალაძის გარემოცვის ერთ-ერთ წევს ბატონ იოსებ დოლიძეს 2000 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი ვაკეში, ბაგებში, კაკლების უბანში ერთლარად გადასცა და ეს მიწის ნაკვეთიც არის ფარცხალაძის მიწის ნაკვეთის მომიჯნავე. შესაბამისად, ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ თავიდან ბოლომდე კრიმინალები და კორუმპირებულები არიან ეს ადამიანები. დეპუტატის ოჯახის წევრს თეა შურღაიას სწორედ იმ დროს აქვს გაფორმებული მიწის ნაკვეთი, როცა კომისიის თავმჯდომარე თარა შურღაია იყო. დღეს მთავარის გადამღებ ჯგუფ შურღაიების არც ერთ სახლში კარი არ გაუღეს. დეპუტატი მთელი დღის განმავლობაში არც საკრებულოს შენობაში გამოჩენილა. მის ნაცვლად ბრალდებებს ირაკლი ზარქუამ უპასუხა. უმრავლესობის წევრი ამტკიცებს, რომ ხაბეიშვილი იტყუება და მის სიდედრს მიწის ძვირადღირებული ნაკვეთი ლარად არ მიუღია. 2015 წელს ეს განცხადება შეტანილი პოლიტიკაშიც არ ყოფილა არასდროს. არც საკრებულოს წევრებს ვიცნობდი და არც მით უმეტეს თარა შურღაიას. აქ გავიცანი 2017 წლიდან. იმდენად არაკაცია ეს ხაბეიშვილი, რომ ყველაფერს აბამს ერთმანეთს. თქვენ შეგიძლიათ ეს გადაამოწმოთ, სადაც დაახლოებით 450 კვადრატი ნორმატიული ფასი რაც იყო, მაშინ დაახლოებით 50 თუ 60.000 ლარი საკრედიტო, ანუ ბანკის სესხით აიღეს და აყიდინეს. ეს არის სიმართლე და ამაზე მე მალაპარაკებს. რატომ იცი? იმიტომ რომ გაკოტრებული პარტიაა. იმიტომ რომ მას ის დარჩენია მხოლოდ რომ ყველას დააბრალოს რაღაცა და მე თავი იმართლოს. ხაბეიშვილს სიცრუეში ადანაშაულებენ უმრავლესობის სხვა წევრები. საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარეც აცხადებს, რომ ვერ ხედავს ვერც კანონდარღვევას და ვერც კორუფციულ გარიგებებს. ეს არის მორიგი ტყუილი, რომ ვითომ აქ რაღაცა გარიგებას ქონდა ადგილი, მაშინ ირაკლი ზარქუას საერთოდ არ იცოდებინ, იყო თარა შურღაია, ქონდა ირაკლი ზარქუას სიდედრს, ისევე როგორც ძალიან ბევრ თბილისელს აქვს შეტანილი თავის ტერიტორიის დაკანონებაზე, რომელიც შიდა ტერიტორია. ისინი ფლობენ ეზოს 60-იანი წლებიდან მოყოლებული და ეზოს შიდა 100 კვადრატულით ვორცდები იყო სახელმწიფოს ბალანსზე. როგორც ნახევარ თბილისს აგერ 19.000 განცხადება შემოტანილი, ესე კონდა ზარქუას სიდედრს შემოტანილი 2014 წელს თუ 2015 წელს, მაშინ ირაკლი ზარქუა ქართული ოცნების წევრი საერთოდ არ ყოფილა. ოპოზიციონერი დეპუტატის ინფორმაციით, თარა შურღაიას მიერ მიღებულ უკანონო გადაწყვეტილებებში ფიგურირებენ ყოფილი პროკურორი ფარცხალაძე და ფოთის სპორტის ყოფილი მეწილე იოსებ დოლიძეც. დოლიძის სახელზე გაფორმებულ ძვირადღირებულ მიწის ნაკვეთს წყნეთში ახლა სავარაუდოდ ყოფილი პროკურორი ფლობს. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებს ივანიშვილის პარტია წააგებს. ქრონიკა პლუსის რედაქტორის ელისო კილაძის გასაჯაროებულ მონაცემებს მმართველ გუნდში უსაფუძვლო სპეკულაციას უწოდებენ. უმრავლესობის წევრების თქმით, შიდა კვლევებს პარტია მუდმივად ატარებს, თუმცა შედეგებზე საჯაროდ არ საუბრობს. ქრონიკა პლუსის რედაქტორმა საკუთარ წყაროებზე დაყრდნობით გაავრცელა პარტიული რეიტინგები, რომელიც მისი თქმით ასახავს ქართული ოცნების მიერ შიდა მოხმარებისთვის ჩატარებული კვლევის შედეგებს და ამ შედეგებით ოცნება პირწმინდა დაგებს. მონაცემები კი ასეთია: 57% ოპოზიციურ ერთობას და მხოლოდ 25% ქართულ ოცნებას. ქრონიკა პლუსის რედაქტორი განმარტავს, რომ კონფიდენციალური კვლევა ოცნებამ ერთ-ერთ ფრანგულ კომპანიას დაუკვეთა, რომლის სახელსაც ოცნება ასაირულებს. მთავარი არხის მეგაშოუს ნახევარ ფინალი დღეს მხოლოდ ქართულის მონაწილეებისთვის გადამწყვეტი დღეა. ვინ მიიღებს ფინალური ტურის საგრძულს, რამდენიმე საათში გახდება ცნობილი. და რა ხდება ამ წუთებში სასტუმრო ამბასადორში, სადაც ბოლო დეტალები ზუსტდება მნიშვნელოვანი ლაივ კონცერტის დაწყებამდე. ანუკა ელიზბარაშვილი უერთდება ახლა მთავარ ეთერს. ანუკა, რა ხდება კულისებში და რა გველოდება დღეს?
სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა გენერალური რეპეტიცია, რომელსაც მე პირადად დავესწარი და თამამად შემიძლია გითხრათ, რომ დღეს ნამდვილად გამორჩეული კონცერტი გელოდებათ. პირველ რიგში ალბათ იმიტომ, რომ დღეს ყველასათვის ძალიან საყვარელი და კარგად ნაცნობი სიმღერები შესრულდება ამ სცენაზე. ლელა ზურწუმიას და სტეფანე მღებრიშვილის შემოქმედებიდან შეასრულებენ სიმღერებს მხოლოდ ქართულის კონკურსანტები და დარწმუნებული ვარ მათ ნამღერს მაყურებელიც აყვება, რადგანაც მართლაც რომ ძალიან კარგად ნაცნობი, ყველასათვის კარგად ნაცნობი სიმღერები იქნება, რომელსაც დღეს შეასრულებენ. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი არის ის, რომ დღეს ამ სცენაზე მხოლოდ ქართულის კონკურსანტები ორჯერ წარსდგებიან, ორ სიმღერას შეასრულებენ და რაც ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, დღეს პირველად მაყურებელს ექნება შესაძლებლობა, რომ საკუთარ ფავორიტ კონკურსანტს ორჯერ დაუჭიროს მხარი. საოცარი სიმღერები იქნება, რა თქმა უნდა, ლელასის და სტეფანესი ყველაზე ცნობილი სიმღერები შეიძლება ასე ითქვას და ფიქრობ, რომ ერთ-ერთი დასამახსოვრებელი საღამო იქნება უпростоრად მხოლოდ ქართულიდან დღევანდელი დღეები. ნერვიულობამ განსაკუთრებით მოიმატა ამ ბოლო პერიოდში, რადგან დღეს გვაქვს ნახევარფინალი, შემდეგ ფინალი, ზუსტად ერთი ნაბიჯია დარჩენილი ფინალამდე, ამიტომ განსაკუთრებული პასუხისმგებლობით ვეკიდებით თითოეული მათგანი. რა თქმა უნდა, მეც ნერვიულობ და დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი მენტორების მითითებებსა და დავალებებს აუცილებლად კარგად შევასრულებ. ორი სიმღერა გვიწევს თითო კონკურსანტს და დაინახავს მაყურებელი თითოეულ სხვადასხვა რაკურსით, ესე ვთქვათ. საკმაოდ ისეთი კარგი სიმღერა მიწევს ორივე ბლოკში და იმედია მოეწონება მაყურებელს. სიურპრიზებით და სიახლებით სავსე იქნება დღევანდელი კონცერტი, იქნება ცვლილებები ჟიურის შემადგენლობაშიც, მაგალითად, როგორც ჩვენ გავარკვიეთ, დღეს ჟიურის წევრი იქნება ნიკა გვარამიაც, თუმცა ვის და რა ფორმით ჩაანაცვლებს ის ჟიურიში, ამას სულ ცოტა ხანში გავიგებთ. კონცერტი დაიწყება ლელა ზურწუმიას სიმღერით, ასევე დღეს აუცილებლად გამოვა ამ სცენაზე და იმღერებს სტეფანე მღებრიშვილიც, ასე რომ მართლაც რომ გამორჩეული საღამო გელოდებათ, საკმაოდ დაძაბული ნახევარფინალიც, რომელიც მთავარ არხზე სულ ცოტა ხანში დაიწყება. ეს იყო ანუკა ელიზბარაშვილი, ანუკა, მადლობა, მას ასე დაალოდეთ მხოლოდ ქართულს, რომელიც სულ ცოტა ხანში დაიწყება. თქვენ უყურებთ მთავარს 9-ზე მეუფე პეტრე ბოდბელი ეპისკოპოსის ბრალდებებს პასუხობს. დღეს მეუფე იაკობმა ჭყონდიდის ეპარქიის ყოფილ მმართველს ჭორიკანა უწოდა და არც ის გამორიცხა, რომ სინოდმა მას ღვთისმსახურება საერთოდ შეუჩეროს. ბოდბის ეპისკოპოსმა კომენტარი ნინობის დღესასწაულთან დაკავშირებული წირვის დასრულების შემდეგ მამა ანდრიას არიასთვის ღვთისმსახურების უფლების შეჩერებაზე გააკეთა. მე ვფიქრობ, რომ სამართლიანად ექცევიან. მეუფე პეტრესავის ჭორიკანა კაცია, სხვა არაფერი. ლაპარაკობს ტყუილს, ისევე როგორც მატყუარა, როგორც მისი მეუფე პეტრე. სინოდი როდის იქნება? რისთვის შევიკრიბოთ პეტრე, რომ საბოლოოდ გავუშვათ? გნებავთ. მაგასაც მოესწრებით. ყველაზე დიდი კომპრომატი თავად არის ეკლესიისთვის. მისი სახე არის სიმახინჯე დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისა. ტრაგედია ის ფაქტი, რომ ბოდბის კათედრიდან მთავარი ეპისკოპოსი იაკობი საუბრობს ღვთისმონაზონ ანდრიას შესახებ და ამ დროს მას თანამწირულება ტყავს მცხეთა-თბილისის ეპარქიიდან სოდომურ ცოდვაში მამათმავლობაში მხილებული და ამ ცოდვისათვის დასჯილი სასულო პირებით. ეს მხოლოდ შერჩევითი სამართლის პირობებშია, ფარისევლობის პირობებშია და მას თავისი, ისე ვთქვათ, ასევე მახინჯი დამოკიდებულებით, არაქრისტიანული მეთოდებით ხელეწიფება, რომ ამა თუ იმ ბინძური მეთოდებით რაღაც გავლენა იქონიოს ამა თუ იმ უპრინციპო და უზნეო სასულო პირებად. საოკუპაციო ზოლის მიმდებარე სოფლის მოსახლეობა პოლიციას და ხელისუფლებას უპირისპირდება. სოფელ ქერეში მოსახლეობა ავარიული სკოლის შენობის და გაყიდული საძოვრების გამოჩევის, პოლიციას კი ჟურნალისტების შეზღუდვაში ადანაშაულებს, რომლებიც ადგილზე პრობლემების გასაშუქებლად ჩასვლას ცდილობენ. ხმაურიანი აქციის შემდეგ დღეს სოფელში გორის მერი ჩავიდა, მაგრამ ქერელებმა მას უნდობლობა გამოუცხადეს და მომავალ საპარლამენტო არჩევნებზე ბოიკოტზე ალაპარაკდნენ. სოფელ ქერეს სამართალდამცავები ჟურნალისტებისგან დღეს საგანგებოდ იცავდნენ. სოფლის პრობლემების გასაშუქებლად ჩასულ მთავარი არხის გადამღებ ჯგუფს პოლიციამ გზა გადაუკეტა და მოსახლეობასთან შესახვედრად არ შეუშვა. ამის შემდეგ სოფლის მცხოვრებლები ჟურნალისტებთან თავად გამოვიდნენ. ქერელები დარწმუნებულები არიან, რომ საგუშაგო სოფლის შესასვლელში მხოლოდ უსაფრთხოებისთვის არ დგას და ჟურნალისტებს იმიტომაც არ უშვებენ, რომ მათი პრობლემები დაიმალოს. რატომ არ უშვებთ? მართლენად რის საბუთზია
არ უჩვენებს სოფელში ამ ჟურნალისტებს, ხო? რის გულისთვის მას ჩვენეთ საბუთი. საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფლის პრობლემებს ადგილობრივი ხელისუფლება წლებია ვერ ან არ აგვარებს. უკვე 5 კვირაა 50 მოსწავლე იძულებულია რამდენიმე კილომეტრით დაშორებულ მეზობელ სოფლის სკოლაში იაროს. სკოლა, რომელიც სოფელ ქერეში ერთადერთი საგანმანათლებლო დაწესებულებაა, ინგრევა და სიცოცხლისთვის საშიშია. არ გაუშვით ბავშვები იმიტომ სკოლაში, რომ მეორე სოფელში დადიან. გათბობა არ არის, მოდიან ღამე, გვიან. ხო შეიძლება შევგვფრთხილდნენ, რომ აგიშენებთ სკოლასო. აშენება კი არა, ჯერ საერთოდ არც მოსულან და არც რეაბილიტაცია და არაფერი არ გაუკეთებიათ. თუ არ მოგხედავენ და არ აგვიშენებენ არც სკოლას, არც ბავშვობას. ქერეში ერთი ბავშვი აღარ იქნება. კლასებში როცივა, მასწავლებლებს ბავშვები გამოყავთ და დერეფნებში ატარებენ გაკვეთილებს. სოფლის მოსახლეობა ამბობს, რომ მათი შემოსავლის ერთადერთი წყარო საქონელია, თუმცა მთავრობა ერთადერთ საძოვარსაც უყიდის, რაც მათ მძიმე ყოფას კიდევ უფრო გაუსაძლეს გახდის. მოსახლეობა სოფლისთვის მთის სტატუსის მინიჭებასაც უშედეგოდ ელოდება. მთის სტატუსს შეგვირდნენ, არ მოგწეს წყალი არა, დენი არა, სკოლა არა, საბავშვო ბაღი არა. და ცოტა ხანი გაჩერდა. დახმარება არა, სეტყობ გაანადგურა 100%, როგორც სხვა სოფლებს მისცეს დახმარება, ისე ჩვენ. მაგრამ იმ სხვა სოფლის მოსახლეობა გაყიდა მოსავალი მაინც. ჩვენთან საერთოდ არ ყოფილა. სეტყვა მოვიდა, დაზარალდა სოფელი, ყურადღებას არ გვაქცევენ. მოგვიტანეს ერთი მეშვიდე ფილი და იმით იცხოვრებდა და ხალხი მშიერე დაიცალა სოფელი. მას შემდეგ, რაც ქერეს მოსახლეობამ პრობლემებზე ღიად ისაუბრა, გორის მერი მათთან მივიდა. კონსტანტინე თავზარაშვილმა დაადასტურა, რომ ქართული ოცნება სოფლის პრობლემების მოგვარებას წინასაარჩევნოდ, სავარაუდოდ ხმების მისაღებად აპირებს. თითქოს ეს ყველაფერი მათ იციან, რომ ეს იწყება წელს 2020 წელში, ეს ყველაფერი გაუკეთდებათ მათ. დაწყებული გზიდან, წყალი, ასევე გზები, განათება ეს ყველაფერი კეთდება, მაგრამ მაინც მათ მოითხოვეს, რომ ხელმეორედ გაგვემეორებინა და მე ვუთხარი, რომ ჩვენ აღარ შეპირებული ვართ, ამას ეს ყველაფერი გაკეთდება. ქერეს მოსახლეობას ხელისუფლების დაპირებების აღარ სჯერა, ამიტომ პროტესტის ნიშნად საპარლამენტო არჩევნებისთვის ბოიკოტის გამოცხადებას გეგმავენ. სადაც ოპოზიციური სოფლები ეკაკეთებ და აქედან რომ გუდით მიგაქვს ხმები, მარტო ჩვენ სოფელში არ აქვს. ხმაური და დაპირისპირება ზუგდიდში პოლიციამ 3 ადამიანი დააკავა მაშინად, როდესაც მეზობლები 65 წლის მამაკაცის სახლში შურისძიების მიზნით შეჭრას ცდილობდნენ. კონფლიქტი დნმ-ის ანალიზის პასუხს მოყვა. 7 თვის წინ ასაკოვანმა მამაკაცმა 26 წლის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალი გააუპატიურა. მსხვერპლი ფეხმძიმედ იყო და ექსპერტიზა სწორედ მამობის დადგენის მიზნით ჩატარდა. პასუხმა დაადასტურა ბრალდებები მამაკაცის მისამართით, რასაც გოგონას მშობლების და მეზობლების აგრესია მოყვა. დასადეს სასტიკად ის ადამიანი. ყველა ამის ისა მაქსიმალურად დაისაჯოს. უმაღლესი სასჯელი რაც იქნება. შემზარავი ავტოკატასტროფა ხაშური ბორჯომის გზაზე, რომელსაც ოჯახის 4 წევრის სიცოცხლე შეეწირა. მდინარეში გადაჭეხილი ავტომობილის ერთადერთი გადარჩენილი მგზავრი ამ წუთებში სიცოცხლისთვის იბრძვის. ტრაგიკული ავარიებისა და გზებზე დაღუპულთა რაოდენობა საგანგაშო მაჩვენებელზეა. ავტოსაგზაო შემთხვევების სტატისტიკით საქართველოს ევროპის სახელმწიფოებში ლიდერთა შორის არის. ექსპერტების შექმნილ ურთულეს ვითარებაზე პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებენ. სამი მცირეწლოვანი მამასთან ერთად ავარიაში დაიღუპა. შემზარავი ტრაგედია ხაშური ბორჯომის გზაზე დატრიალდა. მოძრავი მანქანა მდინარე მტკვარში გადავარდა. ავტოსაგზაო შემთხვევას გადარჩენილი დედა ამ დრომდე სიკვდილს კლინიკაში ებრძვის. ამოიყვანეს ერთი მამაკაცი იყო, რომელიც ახლა წაიყვანეს და 3 ბავშვი და ქალი. როგორც საჩავს, რა ვიცი, გადავიდა გზის სავალი ნაწილიდან, გადავარდნენ რა. 3 დაღუპულიდან ბოლო ცხედარი გუშინ მაშველებმა მდინარე ცხენისწყალში იპოვეს. ცაგერში სოფელ ჩხუტელასთან ძღოლმა საჭე ვერ დაიმორჩილა და ავტომობილი მდინარეში გადავარდა. 3 მგზავრი ადგილზე დაიღუპა. კიდევ ერთი უბედური შემთხვევა კახეთში დღეს დილით მოხდა. მამაშვილი ავარიაში დაიღუპა.
შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკური მონაცემების მიხედვით, საქართველოში გასული წლის განმავლობაში 5829 ავტოსაგზაო შემთხვევა დაფიქსირდა. 491 ადამიანი დაიღუპა და 7921 დაშავდა. გახშირებული ავარიები საქართველოში და დაღუპული ასობით ადამიანი. საქართველოს ევროპის ქვეყნებს შორის ავტოსაგზაო შემთხვევების მიხედვით ერთ-ერთ ლიდერ პოზიციას იკავებს. 2019 წელს წინა წელთან შედარებით საქართველოში ავტოსაგზაო შემთხვევების შედეგად დაღუპულ პირთა რაოდენობა 5%-ით გაიზარდა. ის რაც დღეს საქართველოს საავტომობილო გზებზე ხდება, სრული პასუხისმგებლობა ეკისრება საქართველოს მთავრობას. ექსპერტები შექმნილ მძიმე მდგომარეობაზე პასუხისმგებლობას მთლიანად ხელისუფლებას აკისრებენ და ამბობენ, რომ აუცილებელია საგზაო უსაფრთხოების პოლიტიკის შემუშავება. მათი თქმით, არ არსებობს ექსპერტული დასკვნა ქვეყანაში არსებულ შავწერტილებზე, სადაც ათობით ადამიანი იღუპება. რეალური მიზეზების გამოკვლევა, იდენტიფიცირება ყველა იმ პრობლემის, რომელიც ქმნის გარემოს, სადაც მომატებული საფრთხეა და ხდება ავტოსაგზაო შემთხვევა, რომელიც არის ინფრასტრუქტურის გაუმართავობა, არასწორად ორგანიზებული საგზაო მოძრაობა და სხვა უამრავი ფაქტორი, არა, ყველაფერს აკეთებენ მხოლოდ და მხოლოდ პოპულისტური დანიშნულებით, მხოლოდ და მხოლოდ თავიანთი პიარის განსახორციელებლად. ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის თავმჯდომარე ამბობს, რომ მთავარ პრობლემად საგამოძიებო უწყებების მიერ ზედაპირული და არასრულფაზოვანი გამოძიებაა. საბოლოოდ კი სახელმწიფო ავარიების გამომწვევ მიზეზებს რეალურად ვერ ადგენს. მთავარი პრობლემა არის ის, რომ ავტოსაგზაო შემთხვევების საფუძვლიანი ანალიზი არ კეთდება და არ გაკეთებულა თითქმის არასდროს. არ ითვალისწინებ საერთაშორისო გამოცდილებას, არ ითვალისწინებ სოფლიო ბანკის ექსპერტების რეკომენდაციას, ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციის რჩევებს და მაინც აი ესე აგრძელებ გზას შენი ხედვით, რომელსაც მოაქვს ყოველწლიურად 600-მდე ადამიანის გარდაცვალება და 1000-ობით ადამიანის დასახიჩრება, დაშავება. პასუხისმგებლობა დგება მთლიანად სახელმწიფოზე და მის მმართველებზე. საქართველოს გზებზე ბოლო 2 წლის განმავლობაში 1000-მდე ადამიანი გარდაიცვალა და რამდენიმე ათასობით დაშავდა. გამომწვევი მიზეზები სხვადასხვაა, თუმცა ფაქტია, რომ მზარდი სტატისტიკა ქვეყანაში არსებულ მძიმე მდგომარეობაზე მიუთითებს. Asta იყო დღევანდელი დღე და მთავარი 9-ზე თქვენ წინ მხოლოდ ქართული გავლოდება, ჩვენ კი ერთმანეთს შეხვდებით. ახვამდის.